საარჩევნო რომე. ფაქტიურად დია, ფაქტიურად ხელისუფლების ცვლილების შემდეგ გავიდა ერთი წელი. მინდა მიმართო ახლად არჩეულ პრეზიდენტს აჭარაში უნდა შეიცვალოს საკადრო პოლიტიკა იმ თვალსაზრისით რომ რეგიონში ყველა ძალოვანი უწყების პირველ პირებად უნდა დაინიშნოს ადგილობრივი კადრები ვინაიდან ყოველივე ეს მოსახლეობაში ქმნის შტაბედილებას რომ ვიღაცა ზემოთ თბილისში ფიქრობს რომ აჭარის მოსახლეობაში არ მოიძებნება ადამიანები რომლებსაც აქვთ შესაბამისი განათლება უნარი ცოდნა და პასუხისმგებლობის გრძნობა რომ იყოს საპატრულო პოლიციის უფროსი იყოს პროკურორი იყოს სამართველოს უფროსი და მე ვფიქრობ რომ ეს ტრადიცია უნდა შეიცვალოს.